დღეს განვიხილავთ პადელის ჩოგნებს. წამომყევით. სამი ტიპის ჩოგანი არსებობს: მრგვალი, თვიში და დაიმონდი. მრგვალი ტიპის ჩოგანი განკუთვნილია დამწყებებისთვის, რადგან მისი დარტყმის წერტილი არის ცენტრში, საკმაოდ კარგად არის გაშლილი და მანევრისთვის ძალიან კარგია. თვიში არის წვეთის ფორმის, ის განკუთვნილია ნებისმიერი ტიპის მოთამაშისთვის. მისი დარტყმის ცენტრი არის ოდნავ ზევით და ეს კარგია ძლიერი დარტყმებისთვის. დაიმონდი არის ესეთი ფორმის, ის არის პროფესიონალი მოთამაშეებისთვის, მისი დარტყმის წერტილი არის ძალიან ზევით და თუ ბურთს ზუსტად არ დაარტყამთ, ბურთი დაკარგავს სიზუსტეს, ასე რომ თუ ხარ პროფესიონალი, ეს ჩოგანი შენთვის არის. ეხება თამაშის წესებს, თითქმის იგივეა როგორც ჩოგბურთი, ქულების ათვლაც იგივენაირად ხდება, განსხვავება არის მოედანში, როგორც ხედავთ, და ხშირ შემთხვევაში კედელი ასრულებს ხოლმე მოედნის როლს, რაც თამაშს უფრო დინამიურს და სახალისოს ხდის.